თქვენი სტუმარია სასტუმროების და რესტორნების ფედერაციის მართველი პარტნიორი შალვა ალავერდაშვილი. ძალიან დიდი მადლობა შალვა, რომ სტუმრობთ. მიუხედავად დატვირთული განრიგისა, თემას ვაგრძელებთ, საუბრობთ ტურიზმზე, მაგრამ ამ შემთხვევაში აქტუალობა შეიძინა სამედიცინო ტურიზმმა, არა მხოლოდ საქართველოში, როდესაც გავეცანით გლობალურ ტენდენციებს. რეალურად საკმაოდ მზარდი ინდუსტრია შალვა, გლობალურად 4 ტრილიონის გენერირებას ახერხებს, წლიური ზრდა დაახლოებით 12%-ია, ეგრეთ წოდებული wellness ინდუსტრიის, და აქედან სამედიცინო ტურიზმი იკავებს $700 მილიარდს. საკმაოდ შთამბეჭდავი ციფრებია და გეოგრაფიულადაც ნოაზიის ქვეყნები ლიდერობენ შემოსავლების კონცენტრაციით. აი ამ მოცემულობის პირობებში შალვა, სად არის საქართველო, რა გეგმები აქვს საქართველოს სამედიცინო ტურიზმის მიმართულებით და თქვენ როგორ ხედავთ ამ მიმართულების პოტენციალს საქართველოში? პირველ რიგში ძალიან კარგი ტენდენციაა მთელ მსოფლიოში და ამ ტენდენციას ჩვენ უნდა აუწყოთ ფეხი, რაც შემიძლია თქვა, ჩვენ გვაქვს ამისთვის უდიდესი პოტენციალი. ნამდვილად ქვეყანამ ამ მიმართულებით უნდა ძალიან ბევრი შექმნას, იმიტომ რომ ბუნებრივი საშუალებები გვაქვს აბსოლუტურად ხელს მიწყოს უყოლაფრის, ჩვენ არაფრის მოგონება და შექმნა არ გვჭირდება ტყუილის, და ძალიან ბევრი ინდუსტრია დგას სასტუმროების და განსაკუთრებით სამედიცინო სასტუმროების მიმართულებით. ბევრი უბრალოდ ტექნოლოგიებს იგონებს და ტექნოლოგიების საშუალებით ხდება სამედიცინო ტურიზმის განვითარება. ჩვენ ბუნებრივი საშუალებები გვაქვს ძალიან ბევრი და ეს უნდა გამოვიყენოთ. დღესდღეობით ჩვენი პოტენციალი თითქმის 10% გვაქვს გათვისებული, მეტი არა. საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია და ეს ის ნიშაა, რასაც ქვეყანა ყოველთვის ეძებს. ახლა ეს არის ყველაზე მაღალ გადახდელი უნერიანი, ესე ვთქვათ, სტუმარი ჩვენთვის, სტუმარი, რომელიც საკმაოდ ძვირფასი ხდის და საკმაოდ დიდი ხანი, მინიმუმ 10 დღე რჩება ქვეყანაში, იმიტომ რომ რეაბილიტაცია და სამედიცინო ტურიზმის მიმართულების ყველაზე დაბალი მაჩვენებელი არის 7 დღე. სტანდარტული პაკეტებია 10-დან 14 დღემდე, როცა ადამიანი რეალურად რეაბილიტაციას და მკურნალობას გადის. თუმცა ეს ტენდენცია შეიძლება შემოსავლიანი მიმართულება ტურიზმის. ეს ტენდენცია შეიძლება გაგრძელდეს არამხოლოდ 14, არამედ გააჩნია ადამიანის ჯანმრთელობის გამოყენებას 6 კვირი და 8 კვირამდეც. გრძელდება. შალვა, მაინტერესებს ესეთი რაღაც, ანუ რამდენად მნიშვნელოვანია, ვთქვათ, ანუ გამაჯანსახებელი სამედიცინო აღდგენითი პროცედურების ჩატარება და ვთქვათ, მისი დაკავშირება იგივე სარეაბილიტაციო პროცედურებთან. ანუ ეს ორი მიმართულება რა მასშია და რამდენად აქვს პოტენციალი საქართველოში, რომ ეს მიმართულება სინერგიულად განვითარდეს და ღირებულებაში? პირველ რიგში ჩვენთან დღესდღეობით ვითარდება ძირითადად სპა მიმართულება და სპის გამაჯანსაღებელი მიმართულება, რაც ძალიან კარგია თავისთავად, თუმცა ქვეყანაში რეალური სარეაბილიტაციო ცენტრი, რომელიც იქნება მედიცინის დონეზე შექმნილი სარეაბილიტაციო ცენტრი, ქვეყანაში თითქმის არ გვაქვს. რამოდენიმე გასულ 2 თუ 3 გვაქვს და რეალურად რაც ახლა უნდა მოხდეს და ჩვენი იდეა იყო წინა კვირას ვილაპარაკეთ, მე ამ ვილაპარაკეთ მაგალითად როგორც ბორჯომი ლიკანის სახელით, ჩვენ ვერთიანდებით ტატიშვილის, ბატონ დავით ტატიშვილის კლინიკებთან და ჩვენ ბატონ დავით ტატიშვილის თბილისში ქმნის და ხსნის ერთვეში შეიძლება უფრო მალეც პირველ რეალურ სარეაბილიტაციო ცენტრს, რომელთანაც ერთად ჩვენ ვიქნებით პარტნიორები და რეაბილიტაციას გაივლიან როგორც თბილისში, ასევე რეგიონში, იმიტომ რომ თბილისი მაინც სხვა თემაა და რეაბილიტაციისთვის რეგიონი, მით უმეტეს ბორჯომი, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თემაა. შალვა, მაინტერესებს რამდენად გეგმავთ იგივე სხვა ისტორიულად ცნობად ასეთ ტერიტორიებზე განვითარებას სამედიცინო ტურიზმის? ჩვენთვის კი ბატონო, ბორჯომის შემდგომ და რა გამოწვევები აქვს? თემა ესეთია, ქვეყანაში ამ წუთში აშენდა უკვე ძალიან ბევრი კლინიკა, ძალიან ესე ვთქვათ პრესტიჟულიც, მაღალ განვითარებული, თუმცა ქვეყანაში ამ კლინიკებს არ აქვთ სარეაბილიტაციო ცენტრები. კლინიკებში თავისი მომსახურების მიღების შემდეგ ექსპერტებული პაციენტი მიდის სახში და ხშირ შემთხვევაში მიდის საზოგადოებრივი რეაბილიტაციისთვის და იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც ადამიანს ერთგვარად კლინიკებში დაფინანსებული აქვს სადაზღვეო პირობებით, ესე ვთქვათ, თავისი მაგალითად ოპერაცია ან მკურნალობა, ამის შემდეგ ადამიანს ნამდვილად აქვს მოთხოვნილება და თითქმის
60% ია ასეთი ადამიანების ნუსხა, რომელსაც ჩვენ დავთვალეთ, რომელსაც რეაბილიტაცია ჭირდება და ამის შესაძლებლობა აქვს. უბრალოდ ამ ადამიანებს არ ეძლევა საშუალება, რომ ეს რეაბილიტაცია სრულფასოვნად გაიაროს. ჩვენი იდეა არის და ჩვენი აზრით ყველაზე სწორი იქნებოდა ქვეყნისთვის, თუ რეგიონებში გახდებოდა სარეაბილიტაციო ცენტრები შეიქმნებოდა და იმისთვის, რომ ამ კლინიკებმა არ დახარჯონ დიდი ფული, სარეაბილიტაციო ცენტრების მშენებლობაში აუცილებელი და კარგი იქნებოდა კოოპერირება შევიდა სასტუმროებთან, უკვე არსებულ სასტუმროებთან. ეს მოძრაობა ამ კუთხით არსებობს კერძო სექტორიდან, რა თქმა უნდა, ეს ერთი მხრივ იქნება ძალიან მცირე ინვესტიცია კლინიკების მხრიდან, რაც თავის თავში მოიცავს მხოლოდ აპარატურის შეძენას, მაგალითად, რაც თვითონ კონკრეტულად იმას ჭირდება და პერსონალის დატრენინგებას, რამოდენიმე პერსონალის, რომელიც ამ ხალხს დახვდება იქ და გაუწევს უკვე გამაჯანსაღებელ პროცედურებთან ერთად სამედიცინო კონსულტაციებსაც. და თვითონ კლინიკებიდან თუ მოხდება ამ ხალხის პირდაპირ გაწერა, ესე ვთქვათ, გაწერა და მიმართულების მიცემა, რომ თუ შესაძლებლობა აქვს შეგიძლიათ წახვიდეთ და აი აქ 10 დღე დაისვენოთ, 14 დღე დაისვენოთ და სრული სარეაბილიტაციო კურსი მიიღოთ, ამ შემთხვევაში ორივე მხარე იქნება მოგებული, არა მხოლოდ ესე ვთქვათ კლინიკების მხარე, რომელიც აქედან შემოსავალსაც მიიღებს, არამედ სასტუმროების მხარე, რომელთვისაც უკვე ეს ხდება მთელი წლის დატვირთულობის ერთ-ერთი გარანტია, რომ ქვეყანაში განსაკუთრებული რეგიონები, სადაც სამედიცინო ტურიზმი შეიძლება განვითარდეს, იყოს მთლიანად დატვირთული მთელი წლის განმავლობაში. შალვა, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო მიმოხილვისთვის. წარმატებას გისურვებთ. იმედი მაქვს, რომ სტრატეგიულად მნიშვნელოვანი მიმართულება იქნება და გლობალური ტურისტების ის ნაწილი, რომელიც მონალიზას სანახავად ჩადის პარიზში, საქართველოს ესტუმრება აღდგენითი თერაპიის მიმართულებით და გააძლიერებს აი ამ სექტორს. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მადლობა თქვენ. Рубрикის სპონსორია M-კვადრატი. Рубрикის სპონსორია DIRSI, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში.